ვაგზელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მოკლედ დღეს საღამო 10:00-მდე ერთად ვართ. რასთორია, ჩვენი გადაცემა გრძელდება, ბევრი ახალი სიმღერა კიდევ შემატება. დიახ, დღევანდელ საღამოს ჩვენს ეთერზე. ახლა მსურს წარმოგიდგინოთ, ესე იგი, ადამიანი, რომელიც აი სპეციალურად მე როგორც მითხეს და ეს ძალიან მომეწონა რა, ეს რო გავიგე, იმიტომ რომ აი სპეციალურად აჭარა ბათუმიდან გვესტუმრა, ესტუმრა ჩვენს დედაქალაქს და ესტუმრა ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ეს ძალიან დიდი ბედნიერებაა, როცა ხელოვან ადამიანს აი იმ დონეზე უყვარს თავისი შემოქმედება, თავისი სიმღერები და ზოგადად სიმღერა და თუნდაც არ დაიდარდო რომ აი ამ ხელა გზა, ნუ პატარა გზა არ არის ხო, ალბათ დამეთანხმებით გამოიარა იმისთვის რომ აი გვესტუმრა ჩვენ. და მე როგორც ვიცი და ის ადამიანები ვინც თვალყურს ადევნებენ პროექტებს საქართველოს ვარსკვლავში და მხოლოდ ქართულში მიიღო მან მონაწილეობა. სულხან დევიძე გვესტუმრა, მოკლედ დევაძე, მოგესალმები სულხან. მოგესალმები. რამდენი ვილაპარაკე ქართთან დაკავშირებით, მინდა რომ სულ ესე ხდება. ხო და ხო არ არის პრობლემა, მე მგონი შე რეაქცია არ გეკრებოდა ხო, რომ მეთქვა დევიძე გაჩუმდებოდი შენთვის და თავსამ იქნებოდი. კარგი, მე ჩემი გადაცემა უკვე მინდა გითხრა 2 საათია გრძელდება. მე მაპატიე. როგორ ხარ ახლა, როგორ გამოიარე ბათუმიდან თბილისამდე? ფანტასტიკურად. როგორ იმგზავრე? ფანტასტიკურად ვარ, მთელი სულითა და გულით მოვიჩქაროდი თქვენს და ეს ამ ყველაფრის შემდეგ რო შეგვიძლია გადაადგილება, სიმღერა, კომუნიკაცია და ასე შემდგომი საკითხები, მოხარული ვარ ამის. იცი, მაინც აქტუალურია, ნუ ეს COVID-ი მაინც არსებობს ჯერ მსოფლიო მასშტაბით, ჩვენ ქვეყანაში ახლა უფრო შემსუბუქდა ეს თემა და მე მაინტერესებს აი ბათუმიდან, ბათუმში ცხოვრობ ხო შენ და აი ბათუმში როგორი სიტუაცია იყო? პრინციპში ალბათ ისეთივე როგორი სხვა ქალაქებში. ბათუმში შედარებით ანუ საფრთხე არ იყო იმდენად დიდი დოზით, მაგრამ მაინც თავს ვიკავებდით ყველანაირი გადაადგილების და ასე შემდგომი საკითხები. და რა რთული ყოფილა აი პირველად ცხოვრებაში, ვერასოდეს რო ვერ წარმოვიდგენდი რო აი სამითვე აივანზე მღეროდი. ვერ ნახავ მართლა. სამითვე აივანზე დავდიოდი. ეს ლაივები არ გადაიღე ეს აივანზე სიმღერები. მე ვიცი რომ Facebook-ზე ვრცელდებოდა იტალიაში როგორ ამხნევებდნენ ერთმანეთს აივნიდან აივანზე. არა, ეგეთი კუთხით არა, ჩემთვის ჩუმად რო არ დავინახოთ რაღაცა. რა ვიცი, ჩუმად მღერიან, როცა ვერ მღერიან. შენ ფიქრობ რომ უნდა ხმამაღლა გემღერა? კარგი, მე მაინტერესებს აი მოდი რა ასაკიდან დაიწყეს სიმღერა და როგორ მიხვედი აი ამ პროექტებამდე და რამდენად მარტივია ზოგადად მსგავს კონკურსებში მონაწილეობის მიღება, რამდენად კმაყოფილი ხარ? გეტყვით რომ 3 წლის ასაკიდან დაიწყე სიმღერა, სადღაც უკვე 23 წელია ვღერი, ასე თუ ისე ბავშვი. ანუ 26 წლის ხარ. 26. როგორ მიუმატე ხო? ხო და იყვნენ ადამიანები ჩემს ხოვრებაში, რომლებმაც ძალიან დიდი როლი ითამაშეს, ჩემი მასწავლებლები ვინც იყვნენ ჩემი მასწავლებლები მუსიკალურ საკითხში. მოვიკითხავ მათ და მადლობას ვეტყვი კიდევ ერთხელ. ვიზია საუბარი? არის ერთ-ერთი ჩემი ნათლია, ქალბატონი ნატო თურმანიძე და ბატონი კახაფრიცხალაშვილი, აი ბათუმში მოღვაწეობენ, ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანები აუგზდიათ და დღესდღეობით შემოქმედებას რო ეწევიან, ანუ ეს ხალხი არის და მათი დამსახურები და მათი რჩევით, ანუ შენ გადაწყვიტე ის რომ ამ პროექტებში მიიღე მონაწილეობა. არა, პროექტებში არა, ანუ მუსიკალურად ჩამოყალიბდა. გასაგებია ის რომ აქამდე 3 წლიდან ის რომ ჩამოყალიბდა და შენი თავი იპოვო ამ სფეროში, გასაგებია, მაგრამ აი მივედით ახლა უკვე კონკურსებთან, ანუ საქართველოს ვარსკვლავი და ეს მხოლოდ ქართული. რატომ აი თქვა ეს გზა? ზოგადად ყოველთვის მაინტერესებს ხოლმე რატო ირჩევენ თქვა რაღაც მირთულება, ასე მეტად რა? არა, რთული არ იყო, უბრალოდ ვიცი რა, ახალი გამოწვევა იყო ჩემს ცხოვრებაში, ახალი გამოწვევები, რაღაცები, ანუ მაინტერესებდა, ჩემი თავი გამოუცადე და შესაბამისი დოზითაც მივიღე გამოცდილება ამ პროექტებიდან გამომდინარე და მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესოა პროექტები, სხვათა შორის აი გამოცდილების შესაძენად, სხვა კუთხით რო შეხედო შენს თავს, სხვა კუთხით რო შეხედო მუსიკას და ცოტა მრავალფეროვანი რო გახდეს. მე ვფიქრობ რთულიც არის, იმიტომ რომ აი ადამიანს გააჩნია ადამიანს და პიროვნებას, იცი, მე პირადად აი რო გავიდე სადმე კონკურსზე 80%-ს ვერ გამოვიყენებ ნერვიულობიდან გამომდინარე. მე ესე ვფიქრობ. მე მინდა ახლა მაგასთან დაკავშირებით გითხრათ, რომ აი თქვენ რასაც აკეთებთ, არც ეგ არ არის ადვილი. ჩემთვის მაგალითად რთულია ეხა რასაც თქვენ აკეთებთ, ანუ ის მინდა რომ გითხრათ, სწორად გამიგეთ. ხო, ანუ ეხა მე შენ ხო გასაგებია, მივხვდი, კი, მივხვდი. ანუ არაფერი არ არის ადვილი ცხოვრებაში და რაღაცის
მიზანი ხომ უნდა გაგაჩნდეს და ეს არის რომ რაღაცისკენ მიდიხარ, მიდიხარ ნელინაბიჯებით, მიდიხარ სირთულეები ხდება, ჩერდები, აგრძელებ. ისე ამაინტერესებს, აი მხოლოდ ქართულზე იყო ლაპარაკი დღეს მთელი თქვათ ამ გადაცემის განმავლობაში, რამოდენიმე მხოლოდ ქართულის მონაწილე იყო დღეს ჩვენი სტუმარი და ეს პროექტი ქაბოტე მაინაბერიძე როცა ჩვენ გვსტუმრობდა, მან აღნიშნა რომ იქიდან გამომდინარე რომ აი თაობას თუნდაც რომელ თაობასაც ჩვენ მიეკუთვნები, ანუ იმდენად ნაკლები სიყვარული იყო ქართული სიმღერისადმი, რომ სწორედ ამიტომაც შეიქმნა, რომ მხოლოდ ქართული ჟღერდეს და ეს ქავერების თემა კი კარგია, მაგრამ ცოტა გვერდზე გადაინაცვლოს და ჯერ ქართველებმა ვიცოდეთ ჩვენი, ანუ მხოლოდ ქართული. შენ შემთხვევაში როგორ იყო, ანუ ამ პროექტამდე და ზოგადად აი ეს გზა, რომელზეც იყო საუბარი 23 წლის განმავლობაში, ის ხალხი, ვინც ეს გვერდით იყო და გზას გიკვალავდა, ასე ვთქვათ, ვოკალის მხრივ, სტილის მხრივ, ანუ შენ რამდენად იყავი ქართულში? სულ, რაც შემი თავი მახსოვს, სულ ქართულ სიმღერაზე ვარ შეყვარებული, აი უზომოდ. იმ ინდონის დიდი დოზით რო, ანუ ვერც კი გადმოვსემ სიტყვებით ამ ყველაფერს, რას ნიშნავს ჩემთვის ქართული მუსიკა, ქართული ხელოვნება, ხალხური, ასე შემდგომ ქალაქური, საესტრადო და ასე შემდგომ. აი ეს ყველა დარგი, რასაც ქართული ქვია, ჩემთვის იმდენად სულიერი ნაწილია და იმდენად მნიშვნელოვანია, რომ აი ვერც კი გადმოვცემ ამას სიტყვებით. ყოველთვის მირჩევნია, რომ ეს ყველაფერი სიმღერით თქვა, ვიდრე სიტყვით, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან ვერ ვპოულობ შესაბამის სიყვარულ სიტყვებს, რომ აი მიუძღურა ქართულ სიმღერას. გასაგებია. კარგი, მოდი ჩვენ ახლა გავაჟღეროთ მომეცი ხელი. ეს სიმღერა შესრულდება ლაივში. კი ბატონო. ამზადვართ. გავაჟღეროთ. მინდა რომ მადლობა გადაუხადო ბატონ ვაჟატუღუს ამ სიმღერის შექმნისთვის და ძალიან მიყვარს ეს სიმღერა და მინდა რომ შევასრულო და მინდა რომ მოგიზღურათ ყველას, აი ბათუმური სიყვარული ჩემსგან, აი დედაქალაქს და თბილისს და ჩვენ ძალიან გვყავს ბათუმი.